ეს გახდა პრობლემა. ბატონო? ეს ჩემზია მაქვს, მე ყველაფერი არ გვინდა განმოდაცამის დროს კურსია და ყველაფერი და რა გახდა ახლა ეს? შეგიძლიათ გვაჩვენოთ ლიცენზია? სამინისტროში დევს მესკი. თქვენ არა გაქვთ ასლი? არა მაქვს. ვისა აქ აბა? ნუ იღე ბიჭო, მოვა უფროს და გეტყვი ძილით. აგისოს ყველაფერს. თქვენ უფროსის სხვა ადგილი ხართ, ხო? უფროსია. ეს გასაგები, მაგრამ თქვენ ხო იცით, არა? ანუ აქვს თუ არა ლიცენზია ამ საწამოს, რომელიც ძირითადად გზების დაგებაზე მუშაობს? ყველაფერი აქვს. ბოლოს როდის მოიპოვა ლიცენზია? ბოლოს როდის მოიპოვა თქო ლიცენზია? ყოველ წელს ვაახლებთ რა. გარემოს დაცვის სამინისტროში? კი ბატონო. წელს როდის განაახლეთ ბოლოს? ანუ რა ეხლა მე ვერ გეტყვი ამდენს, იმიტომ რომ უფროსი მოვა და გეტყვი ხო. მაგრამ უფროსი რო არ არის? ლიცენზიას ვაჩვენებ, ეხლა არა მაქვს ახლა. ხო, მაგრამ ხვალ თუ უფროსი მოვა პირველში და ორში რა მნიშვნელობა აქვს? ლიცენზია მოვა, ლიცენზია. რა, რა გინდა ძალიან ხო ხედავ გიწერს ახლა ამას. წეროს. და მე იმას აგიგონებ. ჩაწერა მაგრამ მოვიდა მაგრამ ო რა ჩაგიწერე? ანუ ლიცენზია ეხლა არა აქვს? მაქვს ბიჭო ყველაფერი რა. აბა პირველში და ორში რატომ მოვა ლიცენზია? მოვა, იმიტომ რომ არა მაქვს ხელში. უფროს ხო აქვს? ეს ძალიან მომკაცრად. უფროს არა აქვს ლიცენზია? რა აქვს? აბა ხვალ დილით თუ მოვა რა მნიშვნელობა? თურქეთშია და რა ვქნა? საქონელზეა და თქვენ ვინ ბრძანდებით თუ შეიძლება? ჩვეულებრივად მინდა კაცო მაინტერესებს რატომ ეჩხუბები? ახლა ვიკან დაელაპარაკება, ნუ რა პრობლემაა, ვერ გავიგე. რატო ღიზიანდებით ვერ გავიგე უბრალოდ. რა გავა? არ ვიცი რო. ეს რა გინდა? რა ხო ხედავ? რა რა? რაც მაინტერესებს ხო გითხარი და ეხლა. ხო ხედავ, სპეციალურად გაღიზიანებს რომ გადაგიღოს და რა გჭირს? ლაპარაკი რომ უნდოდეს შენთან ესე კამერეს არ მოგიშვება ესე. და რომ გაგდეს ხო ხედავ? მე არ ჩვენია და გადაერთი. მე ვიტო გაჩერდი რა გჭირს რა გჭირს? ხვალ დილით მოგზავნებ და თვითონ დაელაპარაკე. აი აი რა გადაღება. და ჩემი პროფესია ეს არის და რა როგორ არ უნდა მინდოდეს ახლა. არიქა. ვაი. იშველეთ. მოდი ხვალ და დააფიქსირე და მოვა უფროსია და გეტყვი პასუხს რაღაცა მომცემ.